Ministrთა კაბინეტში განხორციელებულ საკადრო ცვლილებას უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები. დავით სერგენკოს პოსტიდან წასვლას დეპუტატები განსხვავებულად აფასებენ. სოფო ბერიძე საუბრობს ამ თემით პირდაპირ ეთერში. Levan, ვიდრე პოლიტიკურ შეფასებებს მოისმენთ, მანამდე გეტყვით, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში, უკვე ყოფილმა მინისტრმა ახალი მინისტრი ისევ მოქმედ მოადგილეებს წარუდგინა. ამას გარდა ამ შეხვედრას ესწრებოდნენ დეპარტამენტის ხელმძღვანელები, ჯანდაცვის სამინისტროს ეს იყო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სამინისტროში ეკატერინე ტიკარაძე სწორედ დავით სერგენკოსთან ერთად მივიდა. დავით სერგენკომ ამ ფორმატში კიდევ ერთხელ უსურვა მომავალ უკვე ახალ მინისტრს წარმატებები. თავის მხრივ ახალი მინისტრი ამბობს, რომ არის მნიშვნელოვანი გამოწვევები, რომელსაც იმედი აქვს, რომ თავს წარმატებით გაართმევს და ის ასევე თავის მხრივ დავით სერგენკოს საქმიანობას წარმატებულად აფასებს. ის თემატიკა, რაც ამ სამინისტროს მართვის ქვეშ არის, მოგეხსენებათ, სრულ განუწყვეტელ რეფორმებს, ახალ მიდგომებს, ახალ ხედვას, ახალ ენერგიას ითხოვს და ამიტომ ის გადაწყვეტილება, რაც განხორციელდა დღეს განმავლობაში, ნამდვილად ჯერა, რომ თითოეულ ჩვენთაგანისთვის, თითოეულ ჩვენ მოქალაქესთვის იქნება უკეთესობის, ასე ვთქვათ, მომტანი. თვლი, რომ ჩავიბარი მართლა ურთულესი დარგი და თანაც ყველაზე წარმატებული მინისტრის, ყველაზე წარმატებულად შესრულებული რეფორმის შემდეგ, რაც ამ ჩემს პასუხისგებლობას კიდევ ერთხელ ზრდის. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ დათო იმ პოზიციიდან, სადაც ის ახლა გადაინაცვლებს, პირიქით ყოველივე ჩვენგანს მხარში დაგვიდგება, ხელს შეგვიწყობს და ის რეფორმები, რომლებიც ჩვენ წინ გველოდება, რა თქმა უნდა თანმიმდევრული, რა თქმა უნდა მუთმინებით შესრულებული და მაღალ ხარისხზე, იქნება კიდევ უფრო წარმატებული. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, დღეს დავით სერგენკოსთან დაკავშირებით ოპოზიციისგანაც კი განსაკუთრებით კრიტიკული შეფასებები არ მოგვისმენია. ყოველ შემთხვევაში მის პერსონას შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიცია დადებითადაც კი აფასებდა, თუმცა აქვე დარგში არსებულ ვითარებას ისინი უარყოფით შეფასებას აძლევენ და შესაბამისად პასუხისგებლობას უკვე ყოფილ მინისტრს აკისრებენ. რაც შეეხება მართველ პარტიას, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ დავით სერგენკო წარმატებული უწყების წარმატებული მინისტრი იყო, თუმცა სხვადასხვა ეტაპზე დგება ცვლილებების საჭიროება. ჩვენი გუნდის თითოეული წევრის პოზიცია არის ის, რომ თანამდებობა არ არის თვითმიზანი და თანამდებობა არ არის ის, რაზეც გუნდში ვინმე აქვს განცდა, რომ ეს არის მუდმივი. რა თქმა უნდა, ყველა პოზიციაზე მუშაობას აქვს დასაწყისი და აქვს დასასრული. შესაბამისად, ბატონი დავით სერგენკოს საქმიანობის პერიოდი, რომელიც იყო ხანგრძლივი და ვფიქრობ ერთ-ერთი გამორჩეულად წარმატებული, დასრულდა დღეს ამ პოზიციაზე. რაც შეეხება ახალ მინისტრს, ის მუშაობდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის და ადმინისტრირების სფეროში, მას უკვე აქვს გამოცდილება ჯანდაცვის ადმინისტრირების და მას ჩემის აზრით წილად ხვდება საკმაოდ რთული პაკეტი რეფორმების. დავით სერგენკო არის წარმატებული სფეროს, ძალიან წარმატებული მინისტრი. ამაზე ალბათ ყველა თანხდება საქართველოში და ყოველთვის არის საჭიროება იმისა, გარკვეული დროის გასვლის შემდეგ, რომ გადახალისტეს კონკრეტული სფერო, ახალი ენერგია გაჩნდეს, ახალი გამოწვევების პარალელურად ჩაიბარო სფერო ისეთ ადამიანმა, ვისაც აქვს კარგი მენეჯერული გამოცდილება, როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში, სწავლა აქვს გაგრძელებული საქართველოს შემდეგ ეკატიკარაძეს უცხოეთში, მათ შორის ავსტრიაში, გერმანიაში და ამ გამოცდილებების ფონზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალ გამოწვევებს, ახალ რეფორმებს ეს ადამიანი კარგად გაუძღვება. 7 წელი ოქროც რომ იდოს ერთ ადგილას, ისიც კი დაჯანგდება. დრო, რა თქმა უნდა, მეორე 7 წლიანმა იდარდოს ახლა იმდენ, რომ ამდენი ხნის განმავლობაში მინისტრის მუშაობა ერთ ადგილზე ნიშნავს, რომ სისტემის დახავსებას. რაც შეეხება პერსონალურად სერგენკოს, ის იყო წესიერი ადამიანი, არ იყო კორუმპირებული, განსხვავებით მისი სხვა კოლეგებისაგან, ესეც დასაფასებელია. თუმცა სისტემა, რომელიც მილიარდზე მეტს ხარჯავს, არის არაეფექტიანი და ბუნებრივია პასუხისმგებლობა პირველ რიგში ეკისრება მინისტრს. სერგენკო იწვალა ამ 7 წლის განმავლობაში. სერგენკომ გადაიბარა ჩვენს მიერ დატოვებული ინფრასტრუქტურა, გამოაცხადა საყოველთაო ჯანდაცვა. საყოველთაო ჯანდაცვამ ბევრმა ადამიანმა ისარგებლა, თუმცა საყოველთაო ჯანდაცვისთვე, მათ შორის სერგენკომ, გააჩინა ის უდიდესი შავი ხვრელი ბიუჯეტის, რომელიც ახლა დამოკლეს მახვილივით გვაწევს ჩვენ.
ჩვენ კიდე უფრო ღრმა კრიზისში შევდივართ, იმიტომ რომ ივანიშვილი სულ უფრო და უფრო ავიწროებს იმ წრეს, საიდანაც გამოყავს მინისტრები. ეს არის პირადი ექიმები და ეხა ახალი მინისტრი, კვლავ საჩხერის სამაკლოფოს დირექტორი ინიშნება პროფესიით სტომატოლოგი, როგორც მე გავიგე. ჯანდაცვის ახალი მინისტრი ყოფილის მსგავსად ექიმია ეკატერინე ტიკარაძე, ასევე დავით სერგენკოს მსგავსად მთავრობაში სწორედ საჩხერის საავადმყოფოდან მივიდა. ის საზოგადოებას დღეს პრემიერ-მინისტრმა წარუდგინა და ამ საკადრო გადაწყვეტილებით ეკატერინე ტიკარაძემ ქართული ოცნების მთავრობის ორი უცვლელი მინისტრიდან ერთი შეცვალა.